უკან, უკან! გამარჯობა მეგობრებო, ეხლა ვიმყოფებით ლეჩხუმში, საჯომარდოდ ვართ წამოსული. პირველი გამოცდილება არის და რავი, იმედია კარგად ჩაივლის, ერთად გამოვცადოთ და ერთად ვიჯომარდოთ. გამომყევით ლეჩხუმში. მოგეხსენებათ, დავიწყე ახალი პროექტი, წამოწება. გამომყევით ლეჩხუმში, სადაც სრულ დეტალურ ინფორმაციას აღწერაში იხილავთ. გვაქვს საპრიზო ფონდიც, იქნებიან სპონსორები, მათ შორის ვინც ჩემი სახელით მოხვალთ აქ, შეგეძლებათ 10%-იანი ფასდაკლების მიღება. ყველაფერ ინფორმაციას ეტაპობრივად ვიდეოში, აღწერაში და კომენტარებში მოგათვლით. გამოიწერეთ ამასობაში ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და წავიდეთ ერთად ვიჯომარდოთ. გეუმარჯოს, მე ვარ თომა ფროიძე. ვიმყოფებით ლეჩხუმში. ჩვენ ვართ ქუთაისიდან 50 კილომეტრში, 1 საათის გზა არის. ვიმყოფებით რიონის მარცხენა სანაპიროზე. ეს არის ჩემი ბანაკი, სათავგადასავლო ბანაკი, რომელიც ფუნქციონირებს მეოთხე წელიწადია. ისე ამ საქმიანობით, ჯომარდობით დაკავებულები ვართ 2012 წლიდან. როგორც ბანაკი მეოთხე წელიწადია რაც ფუნქციონირებს. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის უსაფრთხოება. ჩვენ ვართ გადამზადებული სერტიფიცირებული გიდები საერთაშორისო. ჩვენ სტუმრებს ვინც მოდიან, აუცილებლად ჩაფხუტი, აუცილებლად სამაშველო ჟილეტი, აუცილებლად სეზონის მიხედვით გვაქვს გრძელიც და ნუ რა თქმა უნდა ყველა ნავს თან ეხლება სერტიფიცირებული გიდი. სხვადასხვა მარშრუტები გვაქვს, საოჯახო, საშუალო სირთულის, ექსტრემალური. ამის საშუალებას გვაძლევს ჩვენი რიონი და ჩვენი ლეჩხუმი. სხვა მომსახურეობა გარდა ჯომარდობისა შეგვიძლია კაიაკით, როგორც ორი-სამკაციანი კაიაკები გვაქვს წარმოდგენილი აქ. ასევე კარვებში ღამის თევა. კარავში როგორც საველე პირობები არის, ასევე სამზარეულო გვაქვს, ასევე რესტორანი ფუნქციონირებს, კოტეჯები არის, ასევე საცხენოსნო ტური, კანიონინგი, კაიაკინგი, ბევრი სალაშქრო ტური არის. გავემზადეთ, ზადა ვართ წასასვლელად. ეხა დათოს ველოდებით, იმედია მალე მოვა და არ მოუწევს ისე ჯომარდობის გარეშე დარჩენა. ეხა რაღაც პატარა ინსტრუქციებს გავივლით, მარშრუტში გადავჯდებით და წავალთ საწყისი ლოკაციისკენ. წავედით უკვე საწყისი წერტილისკენ. მოვედით დანიშნულების ადგილზე. ეხა ინსტრუქციას გავივლით, რაღაცებს შევისწავლით და ნენელა უკვე წავალთ აი ჩვენი ადგილი. ამასობაში გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო. აბა წარმატებები. Like this. რაცა ჯომარდობაში მთავარი ყველაფერი უსაფრთხო რო იყოს, არის სინქრონული მუშაობა. მოკლედ წავედით, ეხა მეორე კამერაზე გადავიტან კადრებს და იქედან გამომყევით რა. და წარმოიდგინე ორი ამხელა ტალღები და მიდი მოვდივაროანი. აი. კარგად ფეხები გაამაგრე. ჩემო კამერა! კარგად მოეჭიდეთ! ვაიმე რა ცივია! ასე. შე კაც, მაგაზე გაწღენიე. ვიკინგი. ეს არის ცინცხალის საბადო, რასაც ხო. შეიძლება ხელახლა იბადო აქ. ეს არის ჩვენი ტურის სავიზიტო. აი შეხედეთ, ეს არის საუკეთესო. აქ ახლა არის დათვის დათვის ნაკველი ყოფილა, ხო და დათვია კი ბატონო და ჩვენი სავიზიტო ტურის არის ეს, რომ ლეჩხუმის აბაზანები. ეს სასარგებლოა ორგანიზმისთვის, ლევან, ხო ესე არის? კი ბატონო, ქვიშა. ქვიშა. და მარაგდება მთელი შავი ზღვა, მარაგდება ლეჩხუმიდან. ურეკი, ქობულეთი, ფოთი და ფასში შედის ეს ყოველივე. თან დათვის ნაკვალები. თან დათვის. შენ რაღაცას მახსენებს. ეხა ჩამოვედით ნავიდან, აი სასწაული ემოციები აქვს. დაახლოებით 2 საათზე მეტი გაგრძელდა. აი ყველანაირი გზა არის რა, ყველანაირი სირთულის გზა არის, ყველა ადამიანს რომ მოეწონება რა და ძალიან დიდი ადრენალინი მოაქვს ამ ყველაფერს. ამ ყველაფრის ნახვა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, შეგიძლიათ ლეჩხუმში გამოცადოთ ეს ყველაფერი. ჩემ პრომოკოდს თუ გამოიყენებთ 10%-იან ფასდაკლებასაც მიიღებთ. მადლობა რომ იყურეთ, გამოიწერეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, რადგან ნახოთ ბევრი ესეთი ვიდეოები. აბა დროებით მომავალ შეხვედრამდე.